გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. ოფიციალური ანკარა F4 ტიპის თურქული გამანადგურებლის ჩამოგდების გამო დამასკოს დასჯით ემუქრება, თუმცა ომში ჩაბმას არ აპირებს. ამის შესახებ თურქეთის ვიცე-პრემიერმა ბიულენტ არინჩმა მინისტრთა კაბინეტთან 7-საათიანი შეხვედრის შემდეგ განაცხადა. სადამსჯელო ღონისძიებად თურქეთი სირიისთვის ელექტრომომარაგების შეჩერებას განიხილავს. ვიცე-პრემიერის თქმით, სირიის საჰაერო თავდაცვის ძალებმა კიდევ ერთი თურქული სამხედრო თვითმფრინავს გაუხსნეს ცეცხლი, თუმცა საფრენი აპარატი ამჯერად არ ჩამოვარდნილა. 22 ივნისის ინციდენტის დღეს ბრიუსელში ნატოს საბჭო განიხილავს. ანკარამ გაეროს უშიშროების საბჭოსაც მიმართა, რომ სირია რეგიონის უსაფრთხოებისთვის სერიოზულ საფრთხეს წარმოადგენს. ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ საერთაშორისო კანონის ფარგლებში ჩვენი უფლებები დავიცვათ, მაგრამ ყველამ უნდა იცოდეს, რომ სირიის ქმედება დაუსჯელი არ დარჩება. როგორც კანონის აღმასრულებელი ქვეყანა, თურქეთის საერთაშორისო კანონის არგუმენტებს გამოიყენებს. რუსეთის პრეზიდენტი ისრაელს სტუმრობს. ერთდღიანი ვიზიტის ფარგლებში ვლადიმერ პუტინი ქვეყნის პრემიერსა და პრეზიდენტს შეხვდა. მთავარი თემა ირანის ბირთვული პროგრამა იყო. პუტინის ვიზიტი ისრაელში ასადის რეჟიმის მოწინააღმდეგებმა და განსხვავებული ორიენტაციის წარმომადგენლებმა გააპროტესტეს. ვითარება რეგიონსა და მთელ მსოფლიოში ძალიან სწრაფად იცვლება. ასე დროს ქვეყნებს შორის უნდა ვიპოვოთ თანამშრომლობის ფორმები, რაც ყველას საშუალებას მისცემს ვიცხოვროს მშვიდად და სტაბილურად. ვიცი, რუსეთის პრეზიდენტი ბირთვული ირანის მომხრე არ არის და ეს თქვენ აშკარად გამოხატეთ. ირანი განსაკუთრებით ისრაელს ემუქრება და მისი მიზანი ჩვენი განადგურებაა. მეხიკოს აეროპორტში სროლას სამი პოლიციელი შეეწირა. სამი სამართალდამცველი ნარკოტიკების კონტრაბანდაში ორი ეჭვმიტანილის დაკავებას ცდილობდა. ეჭვმიტანილებმა პოლიციელებს ცეცხლი გაუხსნეს. ორი სამართალდამცველი ადგილზევე დაიღუპა, მესამე კი საავადმყოფოში გარდაიცვალა. გავრცელებული ინფორმაციით, ბოროტმოქმედებმა, რომლებიც ასევე პოლიციის ფორმაში იყვნენ გამოწყობილი, შემთხვევის ადგილიდან მიმალვა მოახერხეს. ინციდენტის გამო აეროპორტის მუშაობა არ შეფერხებულა. ეგვიპტის ახალი პრეზიდენტი მთავრობის ფორმირებას შეუდგა. მოჰამედ მორსი უკვე მეორე დღეა მინისტრთა კაბინეტთან კონსულტაციებს მართავს. გავრცელებული ინფორმაციით, პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე მშვიდობის დარგში ნობელის პრემიის ლაურეატის მოჰამედ ელ-ბარადეის კანდიდატურა განიხილება. მოჰამედ მორსის ინაუგურაცია 30 ივნისს გაიმართება, თუმცა ეგვიპტის ახალი ლიდერის უფლებამოსილება გაუკვეველი რჩება. ქვეყანას ამდრომდე სამხედრო საბჭო მართავს. პარლამენტი დათხოვნილია, კონსტიტუცია კი შეჩერებულია.